გამარჯობა, მე ვარ გიორგი კორძახია და ვეხმარები შენს ბიზნესს იყენებდეს უახლეს მარკეტინგულ ინსტრუმენტებს და ბიზნეს გადასაწყვეტლებს. დღევანდელი ჩვენი თემა არის ბიზნეს პროცესების მოდელირება. ეს შეიძლება ბევრისთვის უცხო თემა არის, მაგრამ არის ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, თუ თქვენ ხართ მართვა პოზიციაზე კომპანიაში, რაღაც მართავთ ბიზნესს ან ფლოუთ ბიზნესს, ალბათ თქვენთვის საერთოდ ნაცნობი შემთხვევა იქნება, როდესაც თქვენ თავში არის ძალიან ბევრი ინფორმაცია, დეტალურად ხვდებით რა როგორ მუშაობს, მაგრამ თანამშრომლობა ამდენ რაღაც არიციან, ბუნებრივია. ხო, ანუ რთული არის ხოლმე ახსნა, ეს რატომ კეთდება, ასე რატომ უნდა გავაკეთოთ, ან რაღაცის გადმოცემა, რაღაც დავალების მიცემა, მოკლედ ისე არის, რომ თქვენ თავში ამ ადამიანებს ვერ ახედებთ. ბიზნეს პროცესის მოდელირება გვეხმარება იმაში, რომ ერთით სურათზე დავიტანოთ ჩვენი სტრატეგიიდან, ჩვენი რაღაც მიზნებიდან, გეგმებიდან გამომდინარე სურათი, რომელიც ამ მიზნების, გეგმების, სტრატეგიის განხორციელებაში გვეხმარება და ეს სურათი დაუდოთ სხვა ადამიანებსაც. წარმოიდგინეთ, ეს არის თქვენი, ანუ თქვენი თქვენ თავში არსებული ნახაზი დოკუმენტირებული. ხო, ძალიან კომფორტული რამ არის. და დავდოთ ეს ნახაზი და უთხრათ, რომ აი, ადამიანებს უთხრათ, რომ აი, ასეთი სურათი არის, აქ რო ეს კომპონენტი არის, ეს არის შენი როლი, ამ როლს ასრულებ, იმით რომ ეს და ყველაფერი უფრო გააზრებული ხდება. ძალიან გავს ეს ყველაფერი მშენებლობას, ხო? აი, როგორც მშენებლობისას ალბათ მინიმუმ არაგონიბრული იქნებოდა, ხო? მინიმუმ ნახაზის გარეშე მშენებლობის დაწყება. ანუ ერთიანი დოკუმენტის გარეშე, რომელსაც ყველა უნდა განიხილავდეს, ყველა უნდა ეყნობოდეს, სანამ რამის კეთებას დაიწყებს, ხო? ანუ ამ ნახაზის გარეშე მშენებლობის დაწყება, როგორც უაზრობ არის, ზუსტად იგივე დაახლოებით იგივენაირი მართალია, ისეთი კრიტიკულად მნიშვნელოვანი არ არის ბიზნეს პროცესის მოდელირება, როგორც ნახაზი მშენებლობისას. მაგრამ ესე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ერთი დოკუმენტი არსებობდეს, რომელსაც ყველა უყურებს, ყველა ხვდება, ყველა თან ხვდება და შესაბამისად, აი, როგორც მშენებლობისას ნახაზი თუ არ გვივარგა, შენობაც ისეთი კარგი არ გამოდის, ან ნახაზი თუ საერთოდ არ გვაქვს, ან ცუდი გვაქვს, შეიძლება ჩამოგვენგრეს ის შენობა, ხო? აქაც იგივეა ბიზნესში. ეს ნახაზი გვეხმარება, რომ ჩვენი სისტემა იყოს მაქსიმალურად გამართული, მაქსიმალურად ჩვენს მიზნებზე, გეგმებზე, სტრატეგიებზე მორგებული და ადამიანებთან გვიადვილდებოდეს კომუნიკაცია. ხო, ანუ ეს კომუნიკაციის პრობლემა არ იყოს. როგორც წესი, სამი ძირითადი მიზეზი არსებობს, რატომაც გვიკვეთავენ ბიზნეს პროცესების მოდელირებას. პირველი ყველაზე გავრცელებული, რადგან ჩვენი სერვისები არის CRM სისტემის დანერგვა, ჩატბოტების დანერგვა და რაღაც გადაწყვეტილებების დანერგვა, მარკეტინგული და ბიზნეს გადაწყვეტილებების, აქედან გამომდინარე, ბუნებრივია გვიწევს, რომ პროცესებად პროცესებში ჩავიხედოთ, რომ ეს ყველაფერი ჩავაშენოთ სწორად. აქედან გამომდინარე, ხშირად აი ამ სერვისებზე მოთხოვნა იწვევს ბიზნეს მოდელირებაზე მოთხოვნას. ან მაგალითად, CRM სისტემა მინდა და ჩვეულებით, რომ ანუ პროცესების რაღაც მოდელირებული გააქვს ბიზნეს პროცესები და ის გვეუბნება, რომ აქ არის თავში და მაშინ მეუბნებით, რომ გადმოგვეცი და გადმოგვცემს ამას და რაღაც ერთ ნახას ვაკეთებთ, სადაც მე ვაშენებთ ამ სისტემას. ან პირველი მიზეზი, ყველაზე გავრცელებული, შეიძლება ვთქვათ, რომ არის რაღაც IT გადაწყვეტლებების დანერგვა. მეორე მიზეზი, რაც არის ის, რომ კომპანიას უბრალოდ უნდა, რომ დოკუმენტირება გაუკეთოს ამ პროცესებს. ეს არის მეორე მიზეზი და მესამე მიზეზი შეიძლება იყოს, თქვათ, კომპანია ახლა ფუძდება და უნდა აბსოლუტურად თავიდან დახაზვა ყველაფრის. როგორც წესი, ასეთ შემთხვევა უფრო არის ახალი კომპანიების შემთხვევაში, იმიტომ რომ კომპანია, რომელიც უკვე ოპერირებს ბაზარზე, იმის შემთხვევაში ყველაფრის გადაკეთება რაც უფრო დიდია, უფრო რთულია, ძალიან ბუნებრივი არის, ხო? ანუ იქ უფრო გამოჯობესებაზე მიდის საქმე და არა გადაკეთებაზე. ხო, ანუ ეს არის სამი ძირითადი მიზანი. და ორი მიზანი, რაც პირველ რიგში უნდა გქონდეს, ხო, ამ ასეთ რაღაც კეთებისას. ყოველ შემთხვევაში მიზანი შეიძლება ეს არ იყოს, მაგრამ მოდი ასე ვიტყოდი, ორი რამ, ორი სიკეთე, ერთ ანუ ბევრ სიკეთეს იძლევა ეს ყველაფერი, მაგრამ აი ორი სიკეთე, რასაც იძლევა და რასაც ყურადღება უნდა გავამახვილოთ. პირველი არის სუსტი წერტილების აღმოჩენა. ხშირად არის, რომ ხაზავთ რაღაცას და აი ხაზვის პროცესში, ანუ ადამიანი ყובה იმას რა პროცესებით მას უკვე აქვს და როდესაც ყובה მოყოლის პროცესში ხვდება, რომ აქვე პრობლემა მაქვს. ხო, ანუ თითქოს მანამდეც ხო, ანუ იგივე სწובה რაც ისედაც ხდება, ხო, მის კომპანიაში, მაგრამ მოყოლის პროცესში ხაზვას რო ვიწყებთ, ამბობს, რომ უი, აქ პრობლემა მაქვს. ეს მოდი ჩავინიშნოთ, რომ არ დაგვავიწყდეს. და იქ ვინიშნავთ, ბუნებრივია, მარტო ნახაზი არ არის, აქ თავის დოკუმენტიც მოყובה.
მე რა თქვა, ხაზავთ, ხაზავთ და უცებ აღმოჩნდება, რომ ვა, მოდი, მოდი ეს პროცესები გამომჯობესოთ, აქ მოდი ეს ჩავაშენოთ და ბუნებრივია ჩვენი მიზანიც არის, რომ შევთავაზოთ გადაწყვეტილებები. ანუ ის არ ვართ ბატონო, ხატრები არ ვართ, დავხაზოთ ეს ყველაფერი. ბუნებრივია სიხაზება არა ფურცელზე, არამედ სპეციალურ პროგრამაში, სპეციალური აღნიშვნებით. ანუ ეს კიდე ცალკე თემა არის. ხო, რომ შემდგომ კითხვადი იყოს ეს ყველაფერი. ესე იგი, ნახაზის დროს ჩვენი პირ მიზეზი ერთ-ერთი რატომაც უნდა გვინდოდეს ბიზნეს პროცესების მოდელირება არის ის, რომ სუსტი წერტილები აღმოაჩინოთ. სუსტ წერტილებს რო აი როგორც ერთიან დიდ მექანიზმში რაღაც კანჭი კი რო უკვე გამოსაცვლელია, აი ზუსტად ეგეთი მომენტები არის ხოლმე და ბუნებრივია შემდგომ დამკვეთი უფრო დროულად და უფრო მძაფრად ისახავს მიზანს, რომ ეს კანჭი კი გამოცვალოს. ხო, ანუ გამოცვალოს, ამოიღოს და სხვა გააკეთოს, ან ამ კანჭიკის ადგილას მექანიზმი შეცვალოს, ანუ რაღაცები გააკეთოს. რა ძალიან საინტერესო და კარგი ნამ არის. კარგი, შემდეგი მეორე მიზეზი არის, რომ განსაკუთრებით მცირე კომპანიებში, ხო, ან საშუალოებში, რომლებიც მცირე იყო, მაგრამ სწრაფად გაიზარდა, არის ხოლმე ასეთი შემთხვევა, რომ კონკრეტულ ადამიანებზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. აი წარმოიდგინეთ, აი შენობაში საყრდენი ბოძები არის არა სისტემა, არამედ შეიძლება ერთი საყრდენი რაღაც ეს სვეტი თუ რასაც ეს ზაყიან იყოს ადამიანი. და ეს ადამიანი ხა თავისუფალი არის და უნდა წავა, რასაც უნდა იმას გააკეთებს, ხო და ანუ ეს ადამიანი რო წავა, წარმოიდგინეთ იგივე არის, რომ ამ შენობას საყრდენი ბოძი გამოაცალოთ რა და ან გადაწყვება, ან ჩამოინგრება, ან რაღაც ეგეთი დაემართება. იმიტომ რომ ისე არის პროცესები აგებული, რომ ხშირად ერთ ადამიანის ტვინში იმდენი ინფორმაციაა, ხო, იმდენი დოკუმენტი არის ამ ტვინში მოქცეული, რომ ძალიან ბევრი იცის, ძალიან ბევრი ძალიან ფრიბი ინფორმაციას ფლობს, ხო? ანუ რაღაცები ისეთი უნარები ან ცოდნა აქვს, რომელსაც დაყნობილი არის ეს ბიზნეს პროცესები და მისი გამოცვლა ანუ ძალიან ცუდი არის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ეს ბიზნეს პროცესების მოდელირებისას ისე გავაკეთოთ, რომ კომპანიის საყრდენი წერტილები იყოს სისტემა და არა ადამიანები. რა თქმა უნდა, ადამიანები ძალიან მნიშვნელოვანია, ადამიანები არის ყველაფერი ამ პროცესში, მაგრამ არ უნდა იყოს კონკრეტულებზე დამოკიდებული. ანუ ეს უნდა იყოს, ეს რისკი უნდა იყოს თითოეულ ადამიანზე დივერსიფიცირებული და არა კონკრეტულ ადამიანში იყოს მთელი რისკი ჩადებული. ხო, ეხლა ეს შეიძლება ეს ყველა კომპანიისთვის საერთოდ კივილი არ არის, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსი არის. შესაბამისად, ეს ყველაფერი გვეხმარება, რომ კონკურენტული უპირატესობა მოვიპოვოთ. ანუ გვეხმარება იმაში, რომ სრულყოთ ჩვენი ბიზნეს პროცესები, ხედავდეთ რაღაც გეგმებს, მაგალითად. შეიძლება თქვა დამკვეთი ამბობს, რომ მე შემდეგი წლისთვის მაქვს გეგმა, რომ შემოსავალი გავაორმაგო. პირობითად. ჩვენ შეგვიძლია ამ იდეიდან გამომდინარე ვთქვათ, რომ აი რა არის საჭირო იმისათვის, რომ შენ შემოსავალი გავაორმაგო. და ანუ ეს ადამიანი ამბობს, რომ საჭირო არის, ვიცი, რომ ეს საჭირო არის. შესაბამისად, ჩვენ პროცესების მოდელირებისას ვცდილობთ ისე გავაკეთოთ, რომ ეს მიზნიდან ანუ ეს დიდი მიზანი ჩავშალოთ გეგმებად, გეგმები პროექტებად, პროექტები დავალებებად და ესე ჩამოუყვეთ წვრილმან დავალებებამდე. შესაბამისად, რომელი უფრო მარტივია, როდესაც წვრილმან დავალებები ვიცით და ნელა მიუყვებით და აქამდე ავდივართ და ეტაპობრივი თანმიმდევრული გეგმა გვაქვს, თუ უფრო რომელი უფრო ანუ თუ რაღაც წარმოსახვითი გეგმა რო გვაქვს და რაღაც იდეები როგორ მივახციოთ ამ გეგმას. ბუნებრივია აი ეს ეტაპობრივი ქმედებები. შესაბამისად, პროცესების მოდელირება მარტო ის არ არის, რომ რაღაცა დავხაზეთ. პროცესების მოდელირება არის ის, რომ სათითაოდ პროექტებად დავალებებად ჩავშალოთ და ჩვენ ამაში გეხმარებით, გიზიარებთ ჩვენს გამოცდილებას. დარწმუნებული ვარ, თქვენთვისაც საინტერესო იქნება, დარწმუნებული ვარ ეს პროცესი რაღაც აზარტული იქნება თქვენთვისაც და ბევრ საინტერესო იდეას, ანუ ბევრ საინტერესო იდეა გაჩნდება ამ პროცესების შენებისას, იმიტომ რომ ყოველთვის ასე ხდება და ასევე ჩვენ შემოგთავაზებთ რაღაც გადაწყვეტებებს, საინტერესო მეთოდებს, მიდგომებს, რომელიც პროცესების გამოჯობესებაში დაგეხმარებათ. მოგეთ გისურვებთ წარმატებას, მე ვარ გიორგი ორძახია, ეხმარება თქვენს ბიზნესს, იყენებდეს უახლეს მარკეტინგულ ინსტრუმენტებს და რაღაც ბიზნეს გადაწყვეტილებებს. გისურვებთ წარმატებას, ვიდეოს აღწერილობაში არის ჩემი საკონტაქტო მონაცემები, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ, დავგეგმოთ შეხვედრა და დავიწყოთ თქვენი ბიზნეს პროცესების მოდელირება. გისურვებთ წარმატებებს.